სალამი და ბოდიში. ბოდიში იმიტომ რომ გამოვტოვეთ ნახევარფინალები, მაგრამ ახლა შევასწრებთ მაგ დანაკლის. სოფლიო ჩემპიონატსაც შევაჯამებთ და არა 1-2 სიტყვით. ავალთ ეს 7-8 სიტყვაზე. დამთავრდა სოფლიო ჩემპიონატი. ძიმე ღამისენების მერე. ჯერ კიდევ არ გვაქვს გამოძინებული სახეები და ალბათ არც ერთ ფეხბურთის გულშემატკივარს. დღესაც სავარაუდოდ ცოტა გვიანობა უნდა მოგვიწევს გაჩერება, იმიტომ რომ ახლა უწევთ ამ გადაცემას და საღამოს არის იბერიას თამაში, რომელზეც წესით უნდა მოვასწროთ ამ ვიდეოს დადება და გეპატიჟებით ყველას. გეპატიჟებით რა მოგიწოდებთ რომ მოხვიდეთ, იმიტომ რომ ძალიან კარგი შანსი გაჩნდა იმისი რომ ეს ნანატრი და დიდი ხნის ოცნება რომ გავიდეთ რომელიმე ევროტურნირზე ძალიან ახლოსაა. ორი ნაბიჯია დარჩენილი რა. დღევანდელი ნაბიჯი თუ გადავდგით უკვე, всё, ეგ არის. მე უბრალოდ უნდა გავარკვიოთ. ორი შანსი გვაქვს. ხო, მე უნდა გავარკვიოთ რომელ ევროპულ ტურნირზე ვხვდებით და თუ არა და მე მაინც გვაქვს შანსი რა მოკლედ. მაგრამ მაგაზე უკვე ლოგში ვისაუბრებთ მესხის სტადიონიდან. ეხლა დაუბრუნდეთ სოფლიო ჩემპიონატს. შვენიერი ადგილიდან, რომელსაც ქვია ბულდროფი. მცხეთაშია. ძალიან კარგი სივრცე აუზით. რაც თავარია, სიმშვიდეა. არის კარგი წყალი და აი ღამის თენების მერე იდეალური relax ზონა. იდეალური საჭმელებით. სხვათა შორის მედარეზი მაქვს ფინალი ჩავწერეთ. ოღონდ გვიდეო არ გინახავთ. იმიტომ რომ პრობლემა იყო დავტესტეთ მენიუ. ხო, მაშინ დავტესტეთ მენიუ. ძალიან მოგვეწონა. ნუ ვიდეოში გრიზლის ნახევარი სახე. ხო, და გრიზ ხო. აღმოჩნდა რომ არც ისე კარგი ოპერატორი ვარ. საშინელება კადრები იყო და ბეკამ უბრალოდ წაშალა ეგ კადრები რომ არ მინდაო. ხო და მადლობა ბულდროფს თუ უბრალოდ აუზზე გინდათ სიმშვიდეში სადღაც წასვლა შეგიძლიათ მობრძანდეთ, შეგიძლიათ კორპორატიული დაგეგმოთ აქ, შეგიძლიათ team building-ი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აკაურობის page-ს აუცილებლად აკაურობის კარი ღია. აკაურობის კარი ღია და აკაურობის page-ი ვიდეოს ქვეშ იქნება სადღაც. ვიდეოს ქვეშ ასევე იქნება ერთი like ღილაკი, აი ესე გამოიყურება. თუ შეიძლება რომ იმას დავაწვეთ, თუ არხის გამოწერა არ გინდათ მაინც და მაინც ეგ მაინც რო ქნათ ძალიან გაგვიხარდება. მაგრამ თუ გამოიწერთ, კარგი იქნება. და გადავედით ხო? ნახევარფინალებით დავიწყოთ. პირველი ნახევარფინალი ხო, პირველი ნახევარფინალით დავიწყოთ. ნახევარფინალებს ძალიან დიდხანს არ გავჩერდით, იმიტომ რომ ფინალზე გვაქვს სასაუბრო და ბევრი შესაძამებელი ამ ტურნირზე. ტურნირია შესაძამებელი. ჩემთვის პირველი ნახევარფინალი იყო ალბათ ყველაზე მოულოდნელი სცენარით წასული თამაში, იმიტომ რომ გასაგებია ესპანეთი ტურნირის დაწყებამდეც იყო ფავორიტი, თან ძალიან დიდი ფავორიტი იყო გამარჯვების ბუქმეიკერებითაც. ყველაზე დაბალი კოეფიციენტი ჰქონდა, მაგრამ საფრანგეთი, რომელიც მთელი ტურნირის განმავლობაში გვაუცებდა იმ ლამაზი თამაშით და იმ შეტევით. და უმარცხებელ გუნდად ჩვენდა და იმ ქიმიით ხალხო ჯავახამ ესე იმდენად კაი გუნდია, ამან მე უნდა მოიგოს სოფლიო. ზუსტად ეგ მოხდა. მოკლედ ქიმია, რაღაცა თითქოს ოლისე და ბაპები იპოვეს ერთმანეთი და რაღაც სასწაული დუეტი შექმნეს, ანადგურებდნენ ყველა დაცვის კარი გააღეს, იპოვეს გასაღები როგორ გაეტანათ გოლები. ასისტები, გოლები, მოკლედ ფერიული თამაში იყო საფრანგეთის და აი უდიდესი სიმაღლიდან სახიდან არცხება იყო ესპანეთთან თამაში. ნეტა მარტო სახე ყოფილიყო. ის დელაფონტემ თქვა თამაშის მერე რომ მე გვაქვს საერთოდ ძალიან კარგი იყო. კომენტარი ჩვენ ვიცოდით რომ მათი ვარსკვლავების დონეო, ინდივიდუალური დონეო, მაგრამ მათი დეაქტივაცია მოახდინეთო და აი დეაქტივაცია არის ძალიან ისეთი სიტყვა რომ აი რას საკეთებდა ესპანეთი რა. თიშავდა მოწინააღმდეგის ფეხბურთს მთლიანად და დეაქტივირებას უკეთებდა რა. თამაშის წინა პრესკოებზე ის იყო, მაგრამ დელაფონტე ამბობდა რა ისინი არიან ფავორიტები და დეშამი არა ისინი არიან ფავორიტები. აუ არა ზუსტად ეგ მოხდა ანუ რა საფრანგეთის ამ შეტევამ პრაქტიკულად ვერაფერი შექმნა. იყო რამდენიმე დარტყმა იყო ისიც შორიდან. ხო. თამაშის 0 და 3. ხო, თამაშის ბოლოს იყო კიდე რაღაც
XG-ზე არ ვილაპარაკოთ დღევანდელში. არ არის იქ საინტერესო მეტრი. სულად ითვლიანი. ვიღაცას მაგდენის არ ქონიათ ესპანეთს. ნუ მოკლედ რა თამაშის ბოლოს იყო მე მგონი ნაის სიმონს რო სეივები დაუგრო, სეივები რა. ორი სეივი. სეივებს. ერთი ისეთი გადახდა, აი რომ ვიღაცა ჰაილაიტად მაინც ნახოს რომ რაღაცა გავაკეთებო. ბონუსი მეც რო ხო, შევხვდესო. დანარჩენი იყო ცენტრს აკონტროლებდა იდეალურად. როდრის პანიკური შიში ჰქონდათ ფრანგებს, აი ძალიან კარგი არის მეორე გოლის ეპიზოდი. ეპიზოდი შეიძლება ნახეთ ძალიან დიდი ბევრგან მოიჭრა როგორ იწყება კომბინაცია და რაღაც. ყველაფერი ნახეთ ლეგოთი აწყობილი ეგოლი, რაღაც ციფრულად აწყობილი ეგოლი ყველაფერი. კონეს იმდენად ეშინია როდრის რო ანუ ესპანეთის აი ნახევარზე როდრის კეტავს და ოლმოსტოვებს თავის საყრდენში თავისუფალს და ოლმომ წამოიღო მერე და ნუ იქ მერე კედელის გათამაშდა და ნუ პედრო პოროშევა იდეალური ცუდი რაღაცის თქვა მინდა. მან გამოსდა მგონი რომ დეშამი არ არის ის ვინ ჩვენ გონია. მე დეშამს ისედაც არ ვაყენებდი ძლიერ. მე საერთოდ სანაკრებო მწვრთნელებს არ უყურებ როგორც დიდ მოვლენებს და სანაკრებო ფეხბურთი ცოტა სხვა რამეა. ხო ქონდა მიღწევები. საკლუბო დონეზე, მეტი მაგრამ მონაკოთი მეტი რა უნდა ქნა. მაგრამ მე ეს იყო აი არ ვიცი ამდენად სწორი ნათქვამია, მაგრამ გონია რომ ორივე თამაში წვრთნელებმა დაუშვეს დიდი შეცდომები. ნახევარფინალში? ნახევარფინალში. მაგაში გარკვეულწილად დაგეთახა. გეტყვი რატომ? ყველაზე მნიშვნელოვანი რო ავიღოთ გუნდი აგებს 2-0-ს. საჯარიმოში ადამიანი არ ყავს, ვინც რამეს გააკეთებს, ელემენტარული რო ფეხს გაწევს იქნებ კუთხე ჩაკეტოს ან რამე და არ შემოყავს არც ერთი ცენტროვანი, არც ტურამი, არც მატეტა. მან მეორე მომენტია, ვის მაგივრად აბა? ვიღაც არის მაგალითად რაბიო. რაბიო უკვე გაყვანილი იყო და რაბიოს გაყვანამ სახე გააძრო ვაფშე საფრანგეთის რაბიომაც კარგად ვერ დაიწყო ისეთ ყვითელი აიკიდა და ხო, ნუ დებილობა ყვითელი აიკიდა, მაგრამ რაბიო რო გავიდა ცენტრი საერთოდ დაკარგეს. ბაბნე თქვა საინტერესო რაღაცა. პერსონალურად უნდა გვეთამაშაო. ხო, პერსონალურად უნდა გვეთამაშაო და სიფციტი პრესინგი არ უნდა გვეთამაშაო რაოდენობის მხრივ 2-3-ზე არ უნდა პლუს ერთ სწორებდნენ დაცვაში და წინა კლდებოდათ კაცი და როცა როდრი ჩადიოდა სიღრმეში ლაპორტი შევოდა სულ თავისუფალი და ლაპორტს მოქონდა ბურთი. ნუ ესპანეთისგან იქ მნიშვნელობა რა კუბარსის დატოვებ თუ ლაპორტს თავისუფლად და პლეიმეიკერია ორივე რა. იმ დონის პასი აქვს. და ნუ ლაპორტი შევოდა აქ სულ ლაპორტს ტოვებენ სულ თავისუფლად და მაგერ სწორად ლაპორტი. კი, მეორე პრობლემა ის იყო რომ როცა იცი რომ მოწინააღმდეგე ასეთი დომინანტია პრესინგზე და ცენტრში ამდენი ვარიაცია აქვს ბურთის გათამაშების დაუპირისპირდე ტრაუმიდან ახალი დაბრუნებული ჩუამენით და რაბიოს ჩემი აზრით უკვე ვეღარ არის მაგ მასშტაბის ფეხბურთელი, რაც რაღაც წლების წინ იყო და თუნდაც წინა მსოფლიოზე როგორც იყო, იმიტომ რომ მისი კარიერაც არ მიდის რა, ის ცოტა არეული კარიერა აქვს და ეგეც სტაბილური ნახევარმცველი აღარა. მაშინ როცა შეეძლო რომ გადაეწყო და 3 ნახევარმცველი რო დაეყენებინა, უფრო მეტი შანსი ექნებოდა რომ ასე არ დაჩაგრულიყო ესპანეთის ნახევარდაცვასთან და ზოგადად იმ სამკუთხედებთან, რასაც წელი თამაშის განმავლობაში უთამაშებდნენ და პლუს ჩემი აზრით კანტეს საერთოდ ერთ წუთს არ თამაშეს მე მგონი. ხო, კანტეს ერთ წუთს არ უთამაშია და ეგეთ ნახევარდაცვაში რომ აი მართლა ძაღლივით სტევს და იცი რომ უეჭველი წაართოს რაღაც ვიღაცას უმეტესობას რომელიც თავს დაიზღებ რა იმ შეტევებისგან რაც თავზე დააძნე ბოლოს ეგეთ სიტუაცია იყო და მოკლედ ნახევარდაცვა ეხლა რომ მოვდიოდი შევამოწმე კანტე ხო ნაღდად იყო გამოძახებული ხო არ შემოშალში არც კანტეს არც ტურამს აი მან საფრანგეთთან რომ პირველი თამაში ჩაატარა თუ პირველი ორი ერთი ძალიან ცნობილი ტვიტი იყო რომელსაც მე ბევრი აშიარებდა რომ აი ეს არის სწორი ფეხბურთი რომ რატო ხარჯავთ ფულს ნახევარმცველებში უბრალოდ მაგარი შემტევები იყიდეთ და ნახეთ როგორ ავდა ნუ მე ყველა ამას აშიარებდა რომ ეგ ან რეალურად ფეხბურთის სწორად თამაშის გზა არ არსებობს რა ბევრნაირი გზით ითამაშება ფეხბურთი ეგა ამ სპორტის ხიბლი და ეგ გამოჩნდა ამ თამაში რომ არა მარტო თავდასხმა ვერ იგებს თამაშებს იმიტომ რეალურად აი გრიზლის სამწნოლო ლიცენზია აქვს და აი მოძრავი კვადრატი როა ვარჯიშებზე 4 კაცი როა და 200 რო უპირისპირებენ აი მოძრავ კვადრატს თამაშობდა ესპანეთი მთელ მოედანზე ეს 4 კვადრატი დადიოდა მთელ მოედანზე რა იქამ პლუს სულ უპირატესობა ჰქონდათ ყველა სივრცეში ეგა ადრე ყვითელი მიიღო რაბიომ სალიბა დაიმტრათ და და პენალტიც ისეთი იყო რა
ცოტა სულელურად აიკიდა დინმა ანუ ხო, რაღაც უყურებდა და არც გახედა მან ვერიტო რაღაც განსაკუთრებული უპირატესობა ჰქონდა მაგ მომენტში ესპანეთს. პირველი პენალტი იყო აი თანაბარი მომენტო თამაში. და აი დღემდე არ ვიცი 11 მეტრიანი იყო თუ არის. ნუ იყო ამოვარტყა ფეხი. აი იამალს ხელზე არ ხდება ხელზე არა. ჩემთვის ეგ ხელი იმდენად მიბჯენილია. ანუ აი მეტი ვერ იზავ რა. მე არც კი დამშვია რომ 11 მეტრიანი არა. იყო როგორ არის ფეხი მიარტყა ანუ არნაირად სერგო. ხო, ხელით თამაში ხო არ არის თქო, მან. არა, ხო, ნუ ძახის რო არისო. ძალიან უშანსოდ გამოიტიშა უბრალოდ საფრანგეთში. თამაშებიდან რეფერისთან პრობლემები? ხო. მაშინ ხელით არ ვითამაშია. ეგ პრობლემები არ ქონია. ხელით შეადგილოს აქციებს და თამაშებს. ის არა მარტო ამათია, ის ღმერთის ხელი იყო. ხო, ის არა ის ხელი, მეს ხელი მე მეგონი სეტანტაში და სტრიმზე დაისვა ეგ შეკითხვა და მაშინ არ ქონდა მეს ყვითელი. სიცურვეში რო შეკავდი დამდენი ისა, მაგ მომენტში არ ქონდა ყვითელი. ანუ რომ მიეცა პირველი ყვითელი იქნებოდა. ყვითელი ხო იყო კაცო. შენ ჰოლანდიასა რო ხელს ურტყამს მესი, მაშინ ხო არ მიცა ყვითელი. ხო და რომ მიეცა ხო ამბობენ რომ გააგდებდა. არ იყო ხო პირველი ყვითელი იქნებოდა. პირველი იქნებოდა, მაგრამ ყვითელი ხო იყო კაცო. ხო და მე მეორე ყვითელი მიიღო ჯარიმა რო დაინიშნა და გოლი რო გააქვს ჰოლანდიას ბოლო წამზე. იმაგ ჯარიმის დროს კამათისთვის. ანუ მაშინ რო ყვითელი ქონდა ხო გასაგებია რომ არ მიცემდა კამათის გამო ყვითელს რა. მანდ 4 წელი გავიდა ნუამართლებ. ხელი იყო ყვითელი მისაძები. ხო არა ხა ყვითელი მეთქი რაღაც მე რატოაც მე ეგრე ჩამრჩა თავში მაგრამ ყვითელი ქონდა უკვე და მეორე ყვითელი არ მიცა ხო აიღო ის ამა სულ ბოლოს აიღო აი ფაბიან რუისმა ესპანეთის ნაკრებში რამე ხო უნდა წააგოს ერთი თამაში რამე რომ უნდა წააგოს და ფაქტობრივად პედრი გადაიყვანა სკამზე ხო არა ხო მაგრამ პედრი მე ფინალში მაგრამ შემოვიდა ძალიან პედრი ნუ ფინალში ვინ არ შემოვიდა ეხა ერთი ისეთი ნიშნულოვანი სტატისტიკური ფაქტი. ესპანეთი ხო ახლა სოფლიოს საუკეთესო გუნდია, მოქმედი სოფლიოს ჩემპიონი და ევროპის ჩემპიონი და 38 თამაშიანი წაუგებელი სერია ხო აქვს. ამ 38 თამაშიანი 16% საქართველოსთან აქვს თამაში. ხო არ მოგშორდა. ამ 38 წაუგებელ სერიაში ყველაზე მეტჯერ შევხვდნენ ჩვენ. 4 თამაში. როიცოდეს ხალხმა რას უძლებს ჩვენი ნაკრები. ხო ნახეთ აგერ ფინალი ნახევარფინალი რას უშვებიან ტოპ გუნდებს რას ყველაზე მაგარი სტატისტიკა არის რომ დელა ფუენტეს გენიოსობაზე ხომიდის ეხლა რაღაც ან ისეთი ატეხა რომ გენიოსია ეს ადამიანი და ასე შემდეგ და აქამდე არასდროს არ ყოფილა რომ რეიტინგის პირველ ნომერს მოიგო სოფლიო ჩემპიონატი და სოფლიო ჩემპიონატის წინ რეიტინგის პირველ ადგილას იყო ესპანეთი და მეორეზე არგენტინა. ხო და წაად ვერ მოიგო. და მანდ იყო რომ ესპანეთმა ერაყს თამაშაფრე და არგენტინა მოიგო და მაშინ გადავიდა არგენტინა პირველს. აი ეგეც თუ გათვალაო. არა ნუ ესპანეთი აი ეგ მოიცით გატაფსონამ თქვა ვიღაც თუ გაბროს მართლა რამდენი კლუბი იცი მაგარ აი ბაიერნი ავიღოთ რა. ბაიერნი და ესეთი ის რო წარმო. ბაიერნი და ესპანეთის ნაკრები როა თამაშობთ. შეეტყობა ბაიერს რო ის კლუბია და წელიწადში 300 დღეს ერთად ატარებენ. ყველაზე ცნობადი საფეხბურთო კულტურა ეგ არის ეხლა თანამედროვე სამყაროში, რომელიც უკვე ვიცი 20 წელს ითulis ალბათ ხო, როცა დაიწყო ეს რაღაც ლამასიას და პოზიციური ფეხბურთის დომინაციის ერა, როცა გადმოვიდა ეგ მაშინ მაგ შემდეგ მიდიან ამ გზით. აი აზრი არა აქვს. ბაენა დგას, ნიკო უილიამსი დგას, პედრი დგას, ოლმო დგას. იამალი დგას, ოიარზაბა, აი ვინც გინდა დააყენე, მაინც იგივეს თამაშობენ. ხო, არა. ანუ ბოლოს როდრი რო გაიყვანა უკვე სუბიმენდი რო გამოვიდა ფინალში, მანდაც არაფერი არ შეეტყოთ. როდრი წინა ევროპის ჩემპიონატ შესვენებაზე გაიყვანა. ხო, მეორე და მიგვეცეთ თამაშას კიდე. ხო, ანუ ნუ სასწაულ მექანიზმია, რომელსაც ერთი გაშვებული გოლი. იტალიას ჰქონდა, იტალია იყო ეგრე ბოლოს რაც მახსოვს ერთი გაშვებული გოლით. ნუ ფინალში გავუშვა მეორე. ფინალში გავუშვა მეორე. ხო და 2002-ის გერმანიასაც თუ სწორად მახსოვს ერთი ჰქონდა გაშვებული და მე ფინალში ორი გავუშვა. 2002-ის გერმანია. სულ ფინალები გიგებდა მე და თუ გოლი არ ჰქონდა გაშვებული. მაგრამ გერმანიას მარტივი კალენდარი ჰქონდა მაშინ და ხო, მაგრამ ესპანეთს გაიარა რა. პორტუგალია, ბელგია, საფრანგეთი. ხო, პორტუგალია. კარგი. ესპანეთის მეტოქემ რაქნა ფინალში ნახევარფინალში კი არა და რა ვთქვი?
ესპანეთის ფინალში მეტოქემ რაქნა ნახევარფინალში მაგაზე ვისაუბროთ. ესპანეთის მეტოქემ ნახევარფინალში ქნა, რომ აი ჩოგბურთში რო არის, ხო იცი? თავისით რო აგემენ ხოლმე თამაშს. აი რო ვერ აგდებენ ბურთს. ხარაკი. ბურთს რო ვერ აგდებენ, აი ბევრი ჩოგბურთელი არის ისე, რომ სხვადასხვის ჯოკოვიჩას ქონდა ხოლმე ეგ ტაქტიკა, რომ აი მე ყველაფერს გადმოგიგდებ და შენ ბოლოს ბადეს ან გძელს დაარტყამ და აუში დაარტყამ, ან ბადეს ვერ გადმოსდება, აი დაახლოებით იგივე რაღაცა იყო, რომ ინგლისმა სადა ეგ და მოზგანა მაგიდია. ინგლისმა სადა იერა და არგენტინამ უფრო სადა ეგ იდეა. ანუ ეგ იყო მწვრთნელის და რა ისე კარგი სპორტ დრამატული თამაში გამოვიდა მაინც. ნუ ისტორიაში რო ჩაიწერება ისეთ. ნუ ჯერტი ინგლისი, არგენტინა ინგლისთან თავის დიდი ისტორია აქვს, ომი და აი მარადონას ხელი და საუკუნის გოლი და პლუს სიმეონე ბეკემი და ნუ ეგეთ დაზაბუნისინ სულ არის რა. ბეკემს ძალიან დიდი აქვს ისტორია ცალკე ამ თამაშებში და ბეკემი მაგ თამაშში ეს იყო მესის პირველი თამაში ინგლისთან არასდროს უთამაშია ინგლისის წინააღმდეგ აქამდე. იმიტომ რომ მანამდე ბოლოს 2-5 წელს შეხვდნენ ამხანაგური თამაში. თუ გაქვს ეს ამხანაგური თამაში ნანახი, შეიძლება ერთ-ერთი საუკეთესო თამაშია რაც ნახოს ანაკრებოდან ხოცავდნენ 3-2 მოგო ინგლისმა, ოღონდ რა თამაში იყო, იცი? მან პრობლემა ის არის. გოლებს როგორ ზეიმობდნენ იცი ხო ამხანაგურ თამაში. არგენტინის მოგება საკმარისი კრედიტი არ ეძლევა რა, იმიტომ რომ აქეთ იმდენი შეცდომა იყო დაშვებული. ასე ვთქვათ, ის რომ დაჯაბნა არგენტინამ, ეგრე არ მოუგია რა იმათმა. გორდონის გოლის მერე კორექტულ ენაზე არ ვიცი როგორ თქვა რაქნა ინგლისმა. ესე რომ მოყვეთ, ესე რომ მოყვეთ. სქემებით რომ იყო, გოლი ხო გაიტანა გორდონმა. მე იყო 4-5-1-ში იდგნენ ჯერ, ეგრევე დაბალ ბლოკში წავიდნენ. ოღონდ 4 მცველი იყო, 5 ბელინგემი იყო მარცხენა ზონაში, იმიტომ რომ უკვე მესიმ დაიწყო აქეთ გადმოსვლა და ნუ ეს ზონა უნდა გადაეტვირთათ რა. და კეინი ავსებდა ბელინგემის იმ სივრცეს 5 კაცში. მერე იყო რომ ნიკო გონსალესი გამოდის და მესი აკეთებს, მე მგონი 2 თუ 3 ჩაკიდება გააკეთა. აი ბლოკის ზურგს უკან რო უკიდებდა ბურთს და იქ ერთი ჩააგდო და ნუ რაღაც გამოჩნდა რომ ნუ ეგ იყოს რაღაცა მომენტების წყარო. და მერე არის წყლის შესვენება, სადაც დაფა ჩანს რა ძალიან კარგად და იმ დაფაზე უკვე 5 მცველი ხატია, ანუ ფიშკებით. გამოიყვანა კონსა წყლის შესვენებას და უკვე გადავიდნენ 5-3-2-ზე. გამოიყვანა კონსა და გამოიყვანა ორაილი, რომელიც ეგ მერე. წყლის შესვენებას ნახევარდაცვაში 5-4-1 დადგა მერე და ნახევარმცველი ეს მერე ორაილის ყველა აკრიტიკებდა ეს გარინევილები და ვიღაცეები. რომ ესაო პერსონალურად არ ეთამაშებოდაო მესის რა და მაშინ რა აზრი ქონდაო და 5-4-1-ში დადგა და დენბერნი დაემატა კიდე დაცვაში. როგორც სალოქვაძე იყო რა სათამაშო 1-1-ზე ცოტა გადაკეთება. და უკვე 5-4-1-ზე აი ნუ მან თავარი პრობლემა ის იყო რომ სალოქვაძე გასულობდნენ. კონტრთამაში მოუკვდა ინგლისს საერთოდ, ანუ არაფერს არ აკეთებდნენ. იქით მხარეს არც გადადიოდნენ მოედნის, ანუ ბურთს უბრალოდ აგდებდნენ და ტალღებივით მოდიოდა შეტევები და პრესინგი არ იყო ბურთის მიმღებ მოთამაშეზე რა. არც მესიზე და დეპოლზე ვინ ჩაწოდებებს ამზადებდა და მონტიელსაც ქონდა რამდენიმე ჩაწოდება და არც ენცო ფერნანდესმა რომელსაც რამდენჯერმე დაარტყა. ერთი დარტყმა გაიტანა. ხო ის ლეგენდების პოდკასტი რო იყო მესი მარუნჩარმა ჩაიზედა. ხო, მარჯვენათი თამაში. მარჯვენათი თამაში. იცის არის, თავით იცი არის. ჩააწოდა მარჯვენათი. ჩემი ძმაკაცის საყვარელი ვიდეო ეგ თორნიკე კინკლაძის რაგნარას სახელით იცნობთ ყველა. ხო და მან მარჯვენათი ჩააწოდა. ხო, ფინალში ხო მარჯვენათი გაიტანა. მესი წინა ფინალში. ნუ ის ახლა გადმოვარდნილ ბურთზე იყო თამაში. ეგ იყო რო წლივშევარდა. ხო, ისის გამოიტანა მსველმა ხო. ხო და ეს არის რა ქვია. ერთი ამბავი რომ აი ხო იყო სოციქსელებში რაღაცა მოარული მთელი სქემა ხო იყო რომ აი საჯები ეხმარებიან არგენტინას, მესის მიათრევენ, FIFA კორუმპირებულია. ანუ წინა მსოფლიოზე უფრო შეიძლებოდა მაგ კონსპირაციის თეორიის შექმნა ჩემი აზრით ამ მსოფლიოზე. მაგრამ კონსპირაცია. სადა კონსპირაცია მაგაში. ხო და გეტყვით. ეგ კონსპირაცია თუ იყო სიმართლე. მაშინ არგენტინის აი ეს ვინც ამ იმას თელ სქემას აწყობს FIFA-ში, ის დაჯდა დაფიქრდა და ხო ეხლაც საჯირო დაეხმაროსო ძალიან დამწვარი ვარ თუ და ტუხელი მოისყიდა. თუ ეგ სიმართლე. ტუხელი არ მოუსყიდია უბრალოდ ტუხელს. არა, უბრალოდ ყველას მეგონა რომ ტუხელმა იმ ერთი ეს უსტად იგივე მასშტაბის მატჩიდან ისწავლა გაკვეთილი და რო ცხოვრებაში იგივე შეცდომას არ დაუშვებდა, მაგრამ იგივე შეცდომა დაუშვა, რაც ბაიერნი რეალის თამაშზე. ნახე, ხო, მაგრამ აქ სხვაობა რა არის, რომ
არის მესი, რომელიც ვეღარ დარბის ისე გიჟივით, უბრალოდ ეძებს სივრცეს და შედარებით ნელა, ოდნავ ნელა ითვისებს ამ სივრცეს რა. ანუ უბრალოდ დადგა ინგლისი და მესის აი შეუქმნა იდეა სასათბურე პირობები შეუქმნა რომ აი მიდი ანუ მე პატივს ვერც ემდა ტუხელი მესის მიდი და აი ავტობუსის გასაღები დამრჩაოდა შეგიძლია რომ გამიღო და გაუხო აი რაღაცა მე პირადად არ ველოდი ამ დონის მწვრთნელისგან ამ დონეზე ამ დონის მოთამაშეებით ესეც შეცდომას ნუ შეიძლება ეხლა ურემი რო გადატრიალდა მერეა ამაზე ლაპარაკი მარტივი მაგრამ იმ წუთასაც იგივე ვიკითხე რომ რატო ურისკავ ესე ადრე თან იგროქნა რაღაცა ბოლო 5 წუთში სადაც უკვე ნუ აი მთელი ნაკრები ჩამკვდარია და მესისაც უკვე არაქათია გამოცლილი და აი საერთოდ ვეღარ მირბისო ნახევარსაც რო აძლევ მესის და რო უქმნი იდეალური ნახევარსაათი მესის თავისი საუკეთესო სცენარი რო რა თქმა უნდა რომ გაგიტანს და ზედმეტად ბევრი დრო გქონდათ გადაწყვეტილების მიღებაში რაღაცის შესრულებაში ლაუტარო გამოიყვანა თან თავარი რაც ლაუტარო ანიქამდე რატო არ გამოიყვანა ლაუტარო გამოიყვანა აქეთ ხარ ეს ყველა სწორი შეცვლა იყო იმიტომ რომ ნიკო გონსალესი იყო ის შეცვლა რამაც ინგლისი საერთოდ ჩაკეტა მე იყო მარჯვენა ფლანგის მთლიანად გადახალისება მონტიელი და დეპოლი როცა გამოვიდა და ბოლოს აემატა ლაუტარო კიდე რომელმაც ლაუტარო არ შემოვიდა მანამდე ვერაფერს ვერ შვებოდა შენი არგენტინა ლაუტარო აქედაც აი რის ჯეიმსი რო დაემტრა რის ჯეიმსი ხო მან ისე მნიშვნელოვანი იყო კიდე საკას გამოიყვანდა ხო კუთხურის დროს მოკლე პასით როცა თამაშობდა არგენტინა ინგლისიდან პასუხისმგებლები იყვნენ რის ჯეიმსი და გორდონი ანუ ამ მოკლე პასით გათამაშებაზე ეს ორი თამაშობდა ანდერსონი იყო ცენტრში ხო ანუ პირველი ანუ რო გამოაგორებდა მესი მიდიოდა ჯეიმსი და გორდონი და როცა დაიწყო ეგრევე ვიფიქრე რომ როცა ეს ჯერ გორდონი მოხსნა და მე რის ჯეიმსი ეგრევე ვიფიქრე რომ მეთქი აქ შეიძლება რაღაცა მისკომუნიკაცია კონდეთ იმიტომ რომ უკვე სხვა ისაა რა სხვა ფეხბურთელები შემოდიან რომლებიც უნდა გაერკვნენ ახლა როგორ უნდა ითამაშონ ამ დროს და მან დაიჭირეს როცა უკვე ანდერსონის გადმოვიდა და ფერნანდეს საერთოდ თავისუფალი დატოვეს დასარტყმელ პოზიციაზე აი ეგეთმა დეტალებმაც მან კიდე ერთიც რა მომენტი იყო რა ქვია ენცო იცი რატო დარჩა მარტო რომ მესის ფაქტორია ხო გადმოვიდა ის ერთი-ერთი არ დატოვეს ორი კაცი კი ედგა მაგრამ ანდერსონმა მაინც ჩათვალა რომ მესისთვის ორი კაცი საჭირო არ არის და წავიდა მესამე კაცად იქ ანუ დაზღვევა დააზღვია და აქ დარჩა ეს რა ქვია ტრამპს ამაგრაცოდია ფეხბურთი კი ხო ეგ ხახსნა იგი გაგინა რა ფლანგზე გადადის შვენიერი მოთამაშეა გოლფი ვითამაშით ერთად და საუკეთესო იყო მან და დაცვაშიო როგორ დააყენა ვაზე არა აუტუხელი მეტა ვინ დაუწერა ეგ არ ვიცი და მე იყო უკვე აი პანიკური ისინი აივან ტოუნი გამოიყვანა და რეშფორდი და მაგრამ მომენტიც ვერ შექმნეს რეალურად საჯარიმოდეს ვერ მიიტანეს დიდად ბურთი რა ისეთი მეტად მithumetes ინგლისმა ძალიან ბევრი თამაში ჩაატარა ისე რომ დამატებითი დრო ჰქონდა ძალიან დაღლილები იყვნენ აცტეკაზეც ასვლა და იქ ხო ეგ არის ერთადერთი ახსნა ყველაფრის რა რომ ფუნქციონალურად აღარ შეეძლო სხვანაირად გაეგრძელებინა ასე ჩვენ ვერ ვიგებთ რომ ამ ხელ ამპლიტუდას რა სხვაობა აქვს თამაშის ხარისხში გამძლეობაში სტამინაში ყველაფერში მაგრამ აი მკვდარი იყვნენ მაგ თამაშის მერე მithumetes 10 კაცი დარჩნენ მე ნორვეგიასთან ძალიან დაეტყოთ ის რომ მეორე ტაიმში უკვე გაძლებაზე იყვნენ აშკარად იმ თამაშის დაგმილობა კიდე მოხდებოდათ და აქ თითქოს რაღაცა ძალიან ისეთ ფრეშ ფეხბურთელები დაიწყეს თამაში გონია რომ უფრო ინგლისის გეგმით მიდიოდა გოლამდე და ზუსტად რასაც ამბობს დატუხელი რო აი ეს არსენალის ფეხბურთელების სამკუთხედები ფლანგზე გაყვანა და ჩაწოდების მერე გოლი აი რაღაცა იდეალური საშინაო დავალება დაჯექი ხუთიანი რაღაცა პლუსით და იდეალურად გააკეთეს ყველაფერი და უცებ აი გაქრა ატომას გადაწყვეტეს რომ აი ზუსტად იგივენაირად საფრანგეთთან რო ხომ არის აი გოლი გაიტანეს კიდე შეუტიეს კიდე მომენტები შექმნეს რატო არ გადაწყვიტა რომ იმ მომენტში იგივე ეკნათ ეგ არის უბრალოდ ცოტა გასაკვირი ერთადერთი ახსნა მართლა ეგ არის რომ ჩვენ არ ვიცით რა ფუნქციონალურად რა მდგომარეობაში იყო გუნდი შეიძლება უბრალოდ არ შეეძლოთ უკვე შეტევაში ცირბილი პრესინგი და ასე შემდეგ და ნუ ამან იფიქრა რომ მოდი მცველებს დავახმარ ასეთ ვითარებაში მაგრამ
აღალი მცველის იდეა ისაა, რომ აცტეკა რო ავხსნათ რას ნიშნავს 2200 რაღაც მეტრზე თამაში. ეგ არ არის ყველაზე მაღალი ბოლივიაში როცა მიდიან, ეგ სათამაშოდ 4000 მეტრზე ადიან. ამ თამაშამდე ხო მარტო ამაზე მიდიოდა ლაპარაკი რო იქ ადიან. აი ბრიტანულმა მეცნიერებმა რო ვიაგრა ხო არ დავლიოთ. გამოთვალეს. ანუ მართლა გამოითვალეს, რომ ყოველი 1000 მეტრი ზღვის დონიდან ნიშნავს პლუს 0.5 გოლს იმ გუნდისთვის, რომელიც მიჩვეულია იქ თამაშს. ანუ მე აცტეკაზე თამაში ნიშნავს, რომ -1 გოლით იწყება ამ გამოთვლებით. ხო. ანუ 2000 მეტრი უკვე ნიშნავს -1 გოლს მიჩვეულია. აი მეც მაგრები არის ის მიხედვით დათვალეს. ხო, ახლა ეგ როგორ ითვლება არ ვიცი, მაგრამ ნუ აი ეგ XG როგორ გამოიყვანეს? ნუ გამოიყვანეს ეგრე. მაგ XG-თ ტრემორჩა იქ თამაში. ხო. ხო და გადავიდეთ კულმინაციაზე. კულმინაციაზე. მესამე ადგილს ამერიკა 10 გოლი გავიდა. ანუ ამერიკამ შეცვალა ბევრი რაღაც შეცვალა რეალურად იმ ფეხბურთიდან, რომელიც ჩვენ ვიცით. ეს cooling break-ები, ეს რაღაცა უზარმაზარი გამოსვლები, ეს half time show, რომელიც არასდროს არ დამთავრდა, კიდე რერეები, კიდე ნუ რაღაცები შეცვალა. ასევე შეცვალა ის, რომ ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატზე მატჩი მესამე ადგილისთვის იყო კალათბურთის. რაღაც ეგეთი ანგარიშით დამთავრდა. ეს ჩოგბურთის ანგარიში, აი ეგ იყო 6-4 ჩოგბურთის ანგარიში. ბევრი მესამე ადგილოსნები, აი ხალხად 3-2 იყო, 2-3-2 იყო მგონი გერმანიამ რომ მოიგო 2006-ში და 2010-ში. 6-3-1 იყო მგონი. თუ 3-1 იყო? 3-2 იყო მატჩი მახსოვს. 6-ში მე 3-1. ასე ბევრი გოლი გადიოდა გრის. ხო, მაგრამ ხო, ანუ ეგ იყო 5 ბურთის სხვაობა ჩემი აზრით დიდია. ეგ ეზოს ფეხბურთი იყო აშკარად მაგრამ ეგ დიდი საშემსრულებლო პასი იყო თან. როცა დაცვაზე უარს ამბობდა ორივე მხარეს ასეთი შემტევებია, რა თქმა უნდა ბევრი გოლი გავა. ბაბა, მოდი დავიკიდოთ მესამე ადგილი, ოღონდ 2 გოლი გამატანინეთო რა. ხო, ანუ სტატისტიკის დასაგროვებლად იყო იდეალური თამაში რა. და დააგროვა, ყველამ დააგროვა რაც უნდოდა რა. ერთ კეინი არ გამოიყვანეს, თორე ისიც გაიტანა გოლებს. ნუ არ ბანდა ის იყო, მართლა ეზოს ფეხბურთი იყო, არანაირი დაცვა, საერთოდ პრესინგი იყო რაღაცა სასაცილო უბრალოდ. და იცი ის ხო არის ის არსენალის ფანებში არსენის ფანები რო ისე ბუკაიო საკა უფრო მაგარია ვიდრე მესიო და აი ტეო ერნანდესი თუ დაუდგება ყველა თამაში პრაიმ მესზე უკეთეს იქნება ყველა სულ და ორმაგი კრახი შეიძლება მოხდარიყო 4-0-დან დაუკაჭოდა საბრალი ხო ანუ აი ტეო ერნანდესმა აი სასაცილო თამაში თამაშა და აწე ალბათ აღარ გამოიძახებენ მაგას ნაკრებში და იქნება ალბათ იქ რაბეჩი და ნუ ტეო ერნანდესი ძალიან იმედ ითვლებოდა შეტევაში ძალიან ძლავრი და ეფექტური მცველიც იყო და საერთოდ ლამაზი სანახავიც იყო შეტევაში. უბრალოდ დაცვა არასდროს არ იცოდა. ბოლო სეზონში მილანში გარდა იმისა, რომ არ იცოდა ფეხებზეც დაიკიდა, საერთოდ აღარც ინდომებდა და ნუ აი მე აქ ლუკადინმა მოაგდო რა მე აწყენინა ტეო ერნანდესმა. არა, ურე რაღაცა. მე ხო ისე ვარ რა, ანუ ფეხბურთი თუ გიყვარს რაღაცას ელოდები ხო მაგათ იმ ადამიანისგან, რომელსაც უმაღლეს დონეზე უყურებდა. ფეხებზე რო კიდია ფეხბურთის თამაში, ეგ ცოტა ისეთი სანახავია რა. ტეო ერნანდესთან ისეთი რაღაცა აქვს გაკეთებული აი ფეინორდთან თამაში, მართლა ნუ არაფრიდან აკიდებული ორი ყვითელი. ეგეთ რაღაცები კი ბატონო, ანუ ეგეთ რაღაცებს არც ფეხბურთი გაპატიებს და არც გულშემატკივრება უნდა გაპატიონ და რაღაც შენს მიმართ განწყობაც უნდა შეიცვალოს ზოგადად რა. გაუშვეს იმ სიცხეში სათამაშოდ. ხო, ახლა იმას არაფერი არ უჭირს იქ სავარაუდოდ, მაგრამ ნუ რა იცი. მაგრამ ნუ ზოგადად ძალიან ქვემოთ წავიდა მისი ისა რა. სათამაშო დონე და მესამე ადგილზე თამაშიც გამოჩნდა, იმიტომ რომ რაღაცა იცი უცხრა დონის ბავშვები რო არ უშვებენ ხოლმე ისეთ შეცდომებს უშვებდა რა. გარდამავალ ეპიზოდს ელოდებოდა სახით მეტოქის კარისკენ, როცა ზურგსგან უკიდებდნენ ბურთს და ამას ჭირდებოდა 3 წამი რომ შემოbrunებულიყო და 3 წამში გოლი იყო უკვე გასული. ნუ ეს იყო, ნუ კარგი გასართობი თამაში იყო რა. რა სხვას არ ცდილობდით, იმიტომ რომ ორივე გუნდს წელმა თქვა რომ ჩვენ აქ არ გვინდოდა თამაში, სხვაგან გვინდოდა თამაშიო, მაგრამ ნუ არ. დღეს არ უნდა გვეთამაშაო, ხვალე უნდა გვეთამაშაო, მაგრამ ნუ პრინციპში ახლა მან ტაქტიკურად რაღაც შეაჯამა. არა, ისეთი აი მარტივად რო ახსნა პრესინგი რა დონეზე იყო 4-0 ხომ მოიგო ინგლისმა პირველი დაიმე. ასების სიზუსტე ჰქონდა 94%. ანუ მეორე წუთზე გაიტანეს გოლი, ანუ ხელსაც არ უშლიდა ამ ხალხს არავე და ბურთი იგორებინათ რა. არავინ არავის არ უშლიდა ხელს, მოკლედ და შესაბამისად მივიღეთ. ნუ ინგლისს უფრო გაუხარდა ალბათ, იმიტომ რომ კი, იმიტომ პირველი медаლი იყო 66 წლის. ხო, არაფერი არ აქვს არასდროს მოგებული და რაღაცა დაიკიდეს მაინც კისერზე. საფრანგეთი ახლა წარმატებული ნაკრები იყო ბოლო წლებში და ახლა დიდად არ ინაღლებენ ალბათ ამას.
კიდე რამე იტყვი ამ თამაშზე რომ არ გადავიდეთ ფინალზე თუ გადავიდეთ ფინალზე. რა ვიცი. გადავიდეთ. კარგია რომ რეზის მოგება აქ ნანახი, თორე ტრაგიკული ფინალი იქნებოდა თამაშის სცენარიდან და ყველაფრიდან გამომდინარე რაც მოხდა მაგ ფინალში. მე მარადონას ის გაიმეორა ზუსტად გზა. მარადონასთან შედარებით 11 ფინალი აქვს მესის. უბრალოდ 86-ში მარადონამ და 11 ფინალი აქვს ნათამაშები ისე, სადაც კარში ვერ დაარტყა მისმა გუნდმა. არა, გერმანიასთან ეგეთი ის არისო, უიმედო სიტუაცია არისო გერმანიასთან, უფრო იმით ახსოვთ ფინალი, რომ საკვანძო მომენტები ვერ გამოიყენა ჰიგუაინმა და პალასიოსმა და ვიღაცებმა. აუ, და ის ნუ აქ იყო ესეთი არო 86-ში მარადონამ რომ მოიგო დაახლოებით იგივე სცენარი იყო რაც საფრანგეთთან. ანუ 2-0 იგებდნენ, მე გათანაბრდა და მე მოიგეს ნუ იქ თამაში და აქ პენალტებში და აქაც მე მომდენო 4 წელიწადში რომ გერმანია შეხვდა, იქაც კარში შეხვდა უთხრამსარკი. და იქაც ეგრე თამაშობდა და ორი კაცი გაუგდეს და თელი დრამები და ამბები რა. უბრალოდ ადრეული პენალტი იყო. ადრეული თუ პირიქით 93 რაღაც. გვიან დაინიშნა გვიან. მე მახსოვს 86 ბრემენს ხო და მათეუსმა არ დაარტყა. ხო, მათეუსმა არ დაარტყა. იმიტომ რომ რაღაცა მე მგონი ბუცები გამოუცვალიო თუ რაღაცაო შესაძლებელია. არა, პირიქით, თუ რაღაც ნერვები თუ რაღაცა. ეგ ხო მთელი სანაკრებო კარიერა ერთი ბუცს ხარნა თამაშები. ხო. და უკვე ბუცები აღარ მივარგოდაო რომ დამეტყაო პენალტი. და ხო ბრემენს გადააბარეს და ხო ბრემენ გაიტანა. ნუ როგორც ანუ ის ტურნირი არგენტინამ ისე ჩაატარა 90 წელს რომ პენალტებით გადიოდა რა, გოიკოეჩი აყავდა თამაში მეკა, რომელიც კარგი იყო პენალტების სერიაში, იღებდა სტაბილურად და ფინალშიც მარადონას თითქმის დაანონსებული ჰქონდა, რომ ჩვენ ახლა გავალთო, მოვიგებთ და მე გოიკოეჩის ზეგლს დავდგამთო და აქაც მიდიოდნენ, ჩანდა რომ მეორე ტაიმში მეორე ტაიმიდან უკვე სხვა იდეა არც იყო გუნდში. მე მგონი მე-10 წუთიდანაც თავიდან რა ახსნა რა იყო, რომ ნიკო გონსალესი გამოვიდა პარედესის ნაცვლად. ნიკო გონსალესი ყოველთვის შემოდიოდა შეცვლაზე და ეფექტურად შემოდიოდა სულ. გამოჩნდა თავიდანვე. ნუ იდეა იყო იმაში, რომ ერთი მხრივ ნიკო გონსალესი უნდა დახმარებოდა ტალიაფიკოს ლამინ იამალის ფლანგზე. ნუ იქ თამპორო ცხოვერთობაში და ამ მხრივ იდეაში იმუშავა, იმიტომ რომ იმ ფლანგიდან იამალს ბევრი არაფერი გაუკეთებია თამაშში და მეორე იყო, რომ ნიკო გონსალესი ესპანეთში თამაშობს მაღლა ამოწეული დაცვის ხაზით და აი ნიკო გონსალესი გადაუკიდებთ ბურთებს და იქ რაღაც მექნება და ნუ უბრალოდ არ იმუშავა ამან საერთოდ. და ამიტომ იყო რომ ეგრევე შეცვალა. არ იმუშავა, არაფერმა არ იმუშავა, ნუ ესპანეთზე აი წინა თამაშზე, რა თქვი ესპანეთი რო თავს ამ თავის თამაშს, მე მგონი რომ ვერც ერთი ნაკრები, როცა ესპანეთის თამაში მისდის, ვერც ერთი ნაკრები ვერ გაუგდება. რო ახსნათ ეგეთი დრამატული განსხვავება სათამაშო სტილში ამ გუნდებს შორის არ არის, საქმეც იმაში. ანუ ბურთის ფლობა ესპანეთს ჰქონდა 73% ტურნირის დროს, ხო? არგენტინას ჰქონდა 61%. და არგენტინას ამაზე აკეთებს აქცენტს და პარედესი მაგიტო ჩაჯდა ბოლო პერიოდში რომ პარედესი არის აი ეგეთი რეჯისტას ტიპის ნახევარმცველი ფინალს სხვა რაღაც დაამახსოვრდა ხალხს მაგრამ ნუ ძირითადად აი ამ პასების ყველაზე მეჯერ ვინც ეხება ბურთს ყველაზე მეჯერ ვინც მატიას მანას აქვს ნათქვამი რომ ყველაზე ხშირად ეგეძებსო მესის ხაზებს შორის ეს მატიას მანა არის სკალონის ერთ-ერთი ასისტენტი რომელიც ესპანურ ფეხბურთს იცნობს ვიცი საუკეთესოდ რა იმიტომ რომ იქ და ყველა ვიცი საიდან ეხება ტიპი. ფუენტე ხო სკალონის მასწავლებელი. ხო, ანუ ეს მატიას მანას საიდან იცის ხალხმა რომ. ანუ ხეზე ასვლა არ ასწავლა. ანუ ამ მატიას მანას ჰქონდა ანალიტიკური პორტალი გვარდიოლას პარადიგმა. ხო, და ეგ როდის გააკეთა, იცი გვარდიოლა ფეხბურთელი რო იყო. ანუ მაშინ იცოდა რა ფეხბურთს შემოიტანდა რა ფეხბურთი შემოვიდოდა გვარდიოლას გავლენით თამაში. ერთია იცოდე და მეორეა. ხო, მე ეს გადაერთა სხვა იმაზე სტილზე რა. მეორეა ეგრე ქნა რა, აი ძალიან არა. ხო, და ნუ სხვა იმაზე და ნუ მოკლედ ეს მატიას მანა ყვებოდა რომ ჩვენ ეგეთ იმას თამაშობთ რომ პარადესი როც თამაშობს ბურთი უნდა გქონდეს ხშირად, მაგრამ პარადესი შემოვიდა მეორე ტაიმში, როგორც კი დაიწყო და ნუ არგენტინამ რო ბურთი აქვს. რთული მეტოქე იყო იმისთვის რომ ბურთი კი, ეგეცა რო ანუ ხო ესპანეთის ბურთი წართა ძალიან რთულია. იმიტომ რომ ესპანეთს იდეალური კონტრპრესინგი აქვს, ძალიან სწრაფად იბრუნებენ და პრესინგით და კონტრპრესინგით ნუ საუკეთესოები არიან და მეორე არგენტინას რო რაღაც შანსი ჰქონოდა ბურთის კონტროლის მოედანზე ერთდროულად უნდა ყოფილიყო ლისანდრო მარტინესის და პარედესიც ანუ საუკეთესო პასის მქონე და პარედესი მაგრამ ერთად ვერ დაემთხნენ იმიტომ რომ პარედესი რო გამოვიდა მარტინესი უკვე დამტრეული იყო და გაყვანილი მოედნიდან და პარედესი რო გამოვიდა მაშინ არის რაღაც მონაკვეთი 45%-მდე აწიეს ბურთის ფლობა მაგრამ მე პედრი გამოვიდა უკვე და მე ესპანეთს აწიეს 70%-მდე ან პრობლემები მიუხედავად იმისა რომ უფრო ძლიერი გუნდი იყო ესპანეთი მოდი ვაღიაროთ. არგენტინაზე ძლიერი გუნდი იყო. პლუს ამ დაცვა
კუტი რომერო ლისანდრო მარტინეს მისდიოდა თელ ტურნირი თამაში და ორივე გამოვაკლდა ამ მაგან დაწონებული ვარ მთელი გეგმების 70-ების გეგმა მაინც რა, სულებების გეგმები მაინც ჩაუშალა სკალონის და უკვე ფიზიკურადაც სკამის კლასიც არისო იმდენი რომ შეეფსოთ ეს დანაკარგი და თამაში ისე გადაეწყოთ რომ აი როდესაც უკან იქნებოდნენ ანგარიზდენ თუნდაც ზეითად დროში რომ იქონოდათ ისეთი მომენტი რომ გადაეწყოთ შემადგენლობა, გადაეწყოთ ტაქტიკა, მით უმეტეს ისეთ ტაქტიკაში როცა მას ფაქტობრივად ფლანგის შემტევები არ ყავს გუნდს. რომელიც არის ნებისმიერი სხვა გუნდისთვის ექსტრა საშუალება გოლის გატანის. ამათ ეს არ ქონდათ, იმიტომ რომ გადააწყვეს თავიანთი ფეხბურთი, რომელიც წინა მსოფლიოზეც მოიტანა შედეგი, მაგრამ იქ დიმარია ყავდათ და დიმარია ბევრად უკეთ ასრულებს ეგეთ როლებს. ამ შემთხვევაში დააკლდათ ბევრი კომპონენტი, უბრალოდ ანომალიური იყო ის მომენტიც, რა მომენტში გაუშვეს პირველი გოლი, იმიტომ რომ მეორე ტაიმი დაიწყო დამატებითი დრო ისე. ესპანეთს როცა ყველაზე ხშირად. ხო და ფინალებში. ანუ მარო რო დაგაკლდათ და ლაუტაროს გარეშე რო ვერაფერი ქენი აღიარეთ. საში უთხარებ ეხას რომ მე მაგალითად დამატებითი ტაიმების წინ მესის გავიყვანდი. და შემოვალი გასაყვანია ვიჟო. ანუ სულთა ტაქტიკური კუთხით ეგ იყო აბსოლუტურად ლოგიკური, იმიტომ რომ მესი აღარ ვრცელდება. მესი ხო დაცვაში აღარ თამაშობდა მთელი თამაშის განმავლობაში. მეც რონალდო თუ არის გასაყვანი, მესი რატო არის გასაყვანი? რონალდო რატოა გასაყვანი? რა ვიცი, მე მეორე ტაიმში ყველა იძახის, ყველა მეორე ტაიმში უნდა შეცვალო. ანუ მოკლედ მესი ბიჭო ფინალს როცა თამაშობ რონალდო და მესი არ არის. რონალდო გავიდა? სად? ფინალში. მოიგო. ეგ დაინტრო. ბიჭო არა, ანუ არ არსებობს. ვერც ერთ მწვრთნელს სოფლიოში ვერ ექნება ბიჭო, ყურე აი მოვიადათ როგორ თქვა იმის ვერცხები, ესე ვიტყვი, კოხონეს, იმის კოხონესები, რომ 90 წუთთან რო იცი რომ დამატებითებია სათამაშო, მესი მოხსნა, ვაიდა შენი ტაქტიკა არა მესმის ხო? არ გამართლდეს და წააგო, რაც შეიძლება მესთან ერთად წააგო. ხო წააგო. მესი რო არა მე მესმის ხო? ანუ მე ამას ხსნი ორი კუთხით რო შევხედოთ. სუფთა ტაქტიკური კუთხით. მესი არ თამაშობდა დაცვაში რა, მთელი ტურნირი ესეა და ნუ ბოლო წლები ზოგადად ასეა და ნუ ისედაც მანამ ეს არ ნიშნავს არ შეუძლია. მესი როცა უთამაშია პრესინგი რაღაც ძალიან კარგი ტექნიკა აქვს ართმევის. უბრალოდ 39 წლისაა ძალებს ზოგავს იმას ძალები ჭირდება რომ ეგ შეტევაში შექმნას ის კრეატიული სარგებელი მოიტანოს რა. ავტომუსის არ დახვდა აქ. ხო და ან ბურთს ეხებოდა ხო იშვიათად რა 29 თითქმის 3ჯერ მეტი ქონდა ინგლისთან. 3ჯერ მეტჯერ რო შეხებოდა ესპანეთთან მოიგებდა არგენტინას ამ თამაშს. ეგ გასაქმე. აი მაგრამ უყურე ანუ როცა უკვე ენცო ფერნანდესი გაგიგდეს ანუ ისედაც რიცხობრივ უმცირესობაში იცავ თავს პლუს მესი რომელიც ვერ დაგეხმარება ანუ 8 კაცით იცავ თავს. ასეთ ვითარებაში მაგალითად არ ვიცი ხა ეს ლაუტარო მარტინესი იქნება და ყველაზე ლოგიკური გამოიყვანა მშველელი რომელიც უფრო მეც ირბენდა დაცვაში. და ლაუტარო მარტინესი ბევრს დარბოდა ამ ტურნირზე. და პლუს ახლა დამატებით დროში წახვედი, შენ ანუ ყველა მიცოდით რომ მე არგენტინის ამოცანა იყო პენალტებამდე მისულიყო, სადაც ემი მარტინეს უნდა გადაეწყვიტა მერე პენალტების ბედი. ხო, ანუ მე აი პირველი დამატებითი რომ დამთავრდა და უკვე აი რაღაც პენალტებზე მიდის უკვე ხო, რაღაც ფიქრი მე მასაც ვფიქრობდი რომ ანუ გასაგებია რომ არგენტინა პენალტებში და არგენტინა პენალტებში არ აგებს. მით უმეტეს მარტინესთან ერთად არ აგებს საერთოდ, მაგრამ დამრტყმელი აღარ ყავდათ მოედანზე. გერმანიას ასევ. ხო, ნუ გერმანიას აქვს ერთი წაგებული. გერმანიას დაიწყო უკვე პენალტების წაგება. პირველ წაგების ისტორიაში. ნუ ერთი არგენტინასაც წაგებული გერმანიასთან. დარჩენ ყველა მოგებული აქვს. მან სრულიად სიგიჟე ფაქტი იყო რომ რაღაცა ერის პენალტების სირცხვილი იყო ულიშტილიკე, რომელსაც ერთ-ერთი ადამიანი იყო, ვისაც სოფლიოზე პენალტი ჰქონდა აცილებული. ეხლა სამარცხინე ის იყო რომ კაპიტანი დადიოდა კიმიხი და ეხვეწებოდა ხალხს დაარტყით ვინმე მოძო აღარ უნდა დარავის დაარტყა და ბოლოს შეეტენა ტას და დაარტყა სადღაც ხო ანუ აქ როცა პენალტებზე მიდიხარ იდეაში უფრო სწორი იქნებოდა უყურე იმიტომ რომ თქვათ რომ მიეტანა არგენტინას ამ შემადგენლობით პენალტებამდე რეალურად ეფექტური დამრტყმელი იყო ორი და მესი არა ეფექტური დამრტყმელი იმიტომ რომ ორიდან ორი პენალტი გააფუჭა ამ სოფლიო წინა სოფლიოზე იყო კი მაშინ გაქონდა პარედესი და მაკალისტერია ვისაც ძალიან კარგი სტატისტიკა აქვს. ანუ დაარტყამდა პარედესი, დაარტყამდა მაკალისტერი, დაარტყამდა მესი და всё, მაგის შემდეგ იყო დარჩენილი მცველები. გაყვანილი იყო? მონტიელი გაყვანილი იყო. ხო, მოლინა იდგა. და მოლინა იდგა. ნუ დამაგით გარდა დარჩენილი იყო მცველები. ნუ გასაგებია რომ პენალტებამდე რომ მისულიყო ეს იქნებოდა ცალკე ფსიქოლოგიური ბუსტი პლუს სტადიონი, რომელიც ნუ არგენტინული იყო.
და პლუს ემი მარტინესის ფაქტორი, რომელიც არ ყოფილა ჯერ სერია, რომელსაც ორი პენალტი არ აუღია. ერთ კუთელს აიღებდა ვიღაცის ნერვების მოსვლისთვის. ხო, რაღაცას იქ ესპანეთსაც დიდი დამრტყმელი ვინ ყავდა, რომ არა ყავდა მაინც. ფერან ტორესი, ამალი ურტყამს. ხო, ესპანეთსაც არ ყავდა ძალიან ბევრი ეგეთი. პოროც. ხო, ანუ ვიღაცები და არ ყავდნენ, მაგრამ პენალტები იყო არგენტინის იმედი. ასეთ ვითარებაში ლაუტაროს გამოყვანა, ანუ კიდე ერთი დამრტყმელი პოტენციური. პლუს რომელიც უფრო მეც ირბენ, უფრო ლოგიკური იქნებოდა, მაგრამ ანუ შენც იმაში გეთანხმები, რომ ეს ეგ არ არის მარტო ტაქტიკა, ხო, ეგ არის სიმბოლიზმი და ხო ფსიქოლოგიური ისიც, ხო, ანუ ერთი მხრივ ბოლო თამაშია მის მსოფლიო ჩემპიონატზე და ასე დროს რაღაც ტაქტიკური მათ გამოიყენო პაიკად სკალონის მაგას არავინ აპატიებდა ეგეთ იმაში და მეორე ეგ თაობა ზოგადად არის გაზრდილი იმაზე, რომ ეს არის მაგათთვის ჯადოქარი, რომელმაც რაღაც ყველა მომენტში მის იმედი აქვს, რომ ის რაღაცას შექმნის. ხო, ანუ რაღაცას ელოდები მისგან და ეს ეგრ წმენა გაქრებოდა უკვე დამატებით დროში. ანუ როცა გოლი გაიტანა ესპანეთმა და ამათ რაღაც მომენტ ჩაიგდეს ბურთი, რაღაცა მიკრო მომენტები თუ რაღაცა რო შეიქმნა, ის სამან შექმნა. კუთხური ჩააწოდა იქ მანამდე სიმეონე რო გაიყვანეს და პაუკო ბარსიმ რო გამოაგდო. სიმეონე კარს რო გადააწყდა. ხო, ეგ კუთხურიდან მანამდე იყო გამჭოლი რო გაუშვა და ხო, სენესის რო დაასრულა პაუკო ბარსი. აი ეგეთი აი სენესის გამოყვანა, აი სენესის დაამატა ერთი მცველი ზედმეტი რა. აი სენესის მაგივრად რომ ლაუტარო არ გამოიყვანა მათ თქვი რა. ანუ მე ხო ანუ ამას ორი მინუტი ტაქტიკურად სწორი იქნებოდა, მაგრამ ამ სიმბოლურობის კუთხით ნუ დატოვა რა. მე და ხო არ გამოვიდა ხმეს ფინალი ნუ ეგ ისაა რა. და მე მგონი ერთი იცი რა მომენტია რომ მე მგონი ესე უნდა მომხდარიყო რა. იმიტომ რომ ის ვიდეო ხო აუცილებლად ყველამ ნახეთ ის ბიჭი რო იძახის რომ ვინმე მესს გადაეცს რომ გავიგეთ რომ საუკეთესო ხარო რა. ცოტა სხვასაც აცალე ცხოვრებაო რა. უბრალოდ ესპანეთი უკვე ძალიან საშიში ზალა მომდევნო ევროსთვის. We got it bro. ხო და მართლა გავიგეთ მესისგან რომ აი რაღაცა სასწაულია ჯადოქარიც აღარ ქვია რამე სპეციალური სიტყვა უნდა მოუფიქროთ ალბათ მესის გარდა რომ აუღწეროთ რა მაგარია მაგრამ მე მგონი რომ ბოლო ფინალი უნდა წაიგო რა ჟანრის კლასიკა მაგას მოიგო და მოიგო ძალიან კარგი იქნება რომ მოიგო მე ძალიან გამიხარდებოდა მიუხედავად იმისა რომ არ იყო ისეთი ძლიერი გუნდი როგორც წინა მსოფლიოზე იყო რა კი არა ხო ეს უკეთესი გუნდი იყო ეს უფრო ემოციური გუნდი იყო რომელიც მაშინ ხულიან ალვარესი ბევრად შედეგიანი იყო დიმარია ყავდათ უფრო მეტი მუხტი ქონდათ იმიტომ რომ უკეთესად თამაშობდა ბევრად პირველი მსოფლიოსკენ მიდიოდნენ თან და სხვა მიმართულებით მივდივარ რა ანუ ეს მსოფლიო რომ მოიგო კიდე მესის მე მგონი ფეხბურთში უკვე ცოტა წყალი შეუდგებოდა ჩემი ფეხბურთის შეხედულებას რა ანუ ფეხბურთის მთელი ხიბლი ხო ის არის რომ არ არსებობს ფეხბურთის სწორი თამაში. ფეხბურთი შეიძლება შენ ითამაშო სხვანაირად, შენ ითამაშო სხვანაირად, მე ვითამაშო სხვანაირად. ფეხბურთი კიდე სხვანაირად. სწორი არც ერთი არ არის, ხო? შენ შენებურად თამაშობ, მე ჩემებურად და შეიძლება შენ ჩემზე ბევრად ძლიერი იყო, მაგრამ 90 წუთში მე მაინც მაქვს შანსი იმისი რომ მოგიგო. და ამიტომ რაღაცა უძლეველი ტიპი იჩნდებოდა მესი რა. და ფეხბურთში უძლეველი ტიპი არ უნდა არსებობს, იმიტომ რომ არ იცითებოდა უძლეველი. აი რა 39 წლის კაცს მარტო რო იგებს. აი გავიგე, მაგრამ წააგო სოფლიოს ფინალი, წააგო ორი კოპას ფინალი და წავიდა სახში აღარ მინდაო ნაკრებში თამაში. სამი. სამი კოპას ფინალი გაზარდა. სამი კოპას ფინალი. ნუ ისე ხო წააგო მაგითო. ეხლა რომ მოიგო, ჩემთვის რავი, ალბათ შარშა წინა მსოფლიოზე ხო დახურა ფეხბურთს. ეხლა ფეხბურთს ამარცხებდა რა ტიპი. დახურვა არის რაღაც დილეტანტური შეხედულება ჩემს. აი რატო დახურა ფეხბურთს? ნუ ყველაფერი მოიგო რა. ყველაფერი ფაბიან რუისას მოიგო, ყველაფერი დახურა ფეხბურთს. ნუ ფაბიან რუისი არ არის ხმის ფეხბურთელი განსხვავება. ფაბიან რუისი მოიგო გუნდში და მოიგო ფაბიან რუისმა ერთ სეზონში მოიგო ყველაფერი. ტიტულებით მესი ხო გადაასწრო დანი ალვესს. კი. ყველაზე მეტი ტიტული ხო აქვს. ხო და ეხლა ექნებათ მალე უფრო მეტი, ეგეც არ არის. ვის? აქვს პოტენციალი რაღაცებს რომ უფრო მეტი კონდეთ. ხო, ეგ არა, ანუ ეგ არის რომ ამან მოიგო ყველაფერი, ხო, მაგით ითვლებოდა რომ დაახურა რა. ხო, ნუ ყველაზე მეტი ოქროს ბურთი აქვს, ერთი მსოფლიო თასი აკლდა და ისიც მოიგო, ხო. მეორეჯერ რომ მოიგო, უკვე ძალიან ისე ფიგურული კი არა, ისეთი გამოთქმ მეტაფორა მოიყვანა რა, რატომ მეჩხუბები კაცო და ანუ მაინც მგონია რომ რაღაცა ფეხბურთში უნდა დარჩეს ის დახურული სპორტის ყურება გინდა ხო და მაგას ვიძახი ზუსტად რომ ესეც რომ მოიგო ფეხბურთის თავად არს დაკარგავდა ალბათ ის რომ დავით შეუძლია გოლიათის დამარცხება ამ სპორტში რა ანუ ბოლოს გამოვიდა რომ ეგ არის ფეხბურთის იდეა რომ
ხო, ანუ ფეხბურთს იდეა ხო ეგ არის. რა ვიცი რომ გოლიათის დამარცხება შეუძლია. ხო და ამ გოლია მესი ძალიან გოლიათი იჩნდებოდა რომელსაც რაღაცა ხო ეგეც არ გამოვიდა. ანუ მესი ძალიან გოლიათი იჩნდებოდა რომელსაც ვეღარ ამარცხებდი რა და ეხლა სავარაუდოდ ესპანეთი გახდება ეგეთი და ახალი დავითი ფიქრი. ნუ არა ხო ვიღაცა მოუგებს ახლა ესპანეთსაც ეგრე არ იქნება სულ დომინაცია ეურო სოფლიო ეურო ეხაც მიდიან იმაზე ეურო სოფლიო. და მე კიდე ცოტა ხანი რაღაცა სისულელეებს იზავენ. მე ვაიო ისევ დაუბრუნდებიან სწორელსებს და კიდე მოიგებენ ალბათ რა ესე თუ გაგრძელ, მაგრამ ან სხვა ვიღაცა გამოხდება ეხლა ვიღაცა რაღაც ახალს მოიფიქრებს ფეხბურთში. არა, ცოტა ისე ანუ ამ ტურნირის დაწყებამდეც ჩანდა რომ არის რაღაც არგენტინა ზედმეტად დამოკიდებული იყო მესიზე და როცა ხდებოდი რა პირობებში ხდებოდა ხო მესი რო 39 წლის თან ტრამვიდან მაინც დაბრუნებული მე არ მქონდა იმის მოლოდინიც კი რომ ფინალამდე მივიდოდნენ რა. ძალიან ცუდი შედარება უნდა მოვიყვანო ეს. მაგრამ ნუ ეგ ძალიან ჩემთვის ეგ ისტორიული ის იყო მისთვის სოფლიო რა მე ანუ არ მეგონა რომ ეგეთი ის ექნებოდა იმპექტი. ეგეთი ისტორია უხდება რა ესეთი ლეგენდა რომ ბოლოს აგებს რა. არ ფიქრობთ რომ აი ძალიან ცუდი შედარება უნდა მოვიყვანო ერთი რომ აი ლივერპულის ეს ამ სეზონის დასაწყისი გახსოვთ? კი. ბოლო წუთებზე აი ბოლო წუთებზე რო იგებდა ყველაფერს და აი გავწურეთ და საბოლოოდ ვერაფერი ვერ გაწურეს დაახლოებით იგივე არასწორი შეფარდება და მასშტაბია, მაგრამ დაახლოებით რაღაცით გავდა კი. იგივენაირად გავდა რა ამ ყველაფერს. ნუ ხო ესპანეთი ხაზე ბევრად ძლიერი გუნდი იყო როგორც გუნდი რა. აქ თამაში ემი მარტინეს მიყავდა ეგ თამაში. მაგრამ პრობლემა ეგეც მაგარი. ნუ ისიც უნდა ითქვას რომ ეხა ძალიან ჩანს ეს დარტყმების შეფარდება. არ ქონდა ესპანეთს ეხა ისეთი მომენტები რომ აი მომაკვდავი ბურთი აიღო მარტინესმა ვერ იყო ახლა ბევრი დარტყმა იყო მაგრამ ნუ იღებდა რა უნდა აიღო მე ეგ როგორ იყო ხო არ გახსოვს ორამდე იყო რა 20 დარტყმის არგენტინას 25 ხო მაგრამ ანუ ეგ ისა რა ანუ იმდენი დარტყმის ფონზე ეს არ იყო ისეთი დარტყმები რომ აი მაიმე როგორ აიღო მე კάνε მე დარტყმა ვერ იტყოდი რა 1-2 ძალიან კაი ბურთი კი კარგები აიღო კი როგორ არა მერინოსაც მაგარი მომენტი ქონდა და გოლი ეკუთვნოდა ესპანეთს ლოგიკურია ეგ სასწაული სტატისტიკა. ძალიან სამწუხარო უნაი სიმონს რო სოფლიოზე მთელ ტურნირზე ნაკლები სეივი აქვს ვიდრე მარტინეს ფინალში. 11 სეივი. სამწუხარო რომ იმ ფეხბურთელმა გაიტანა გოლი, ვისაც მე ვწურავდი და ვიძახდი რომ ეს ძალიან დიდი ფეხბურთელია და ძალიან მაგარია და არ უნდა გაუშვას ბარსელონამ და ასე შემდეგ. აი გოლის გაუტანა. მარტო რეალიზაცია აქვს პრობლემა, მაგრამ აი გოლის გაუტანა და წავიდა ბარსელონა. მა იმ ფოტოში იდგა, რავი, ყველა ამათ რა გადაიღეს. ბარსას ფეხბურთელებმა თასი. არა, ხო, მაგრამ ჯერ წასულა, მაგრამ ძალიან დიდია იმის ალბათობა, რომ PSG-ში გადავა. არა, ფერნანდორეს მართლა კარგი ფეხბურთელია თქვენ და მარტო რეალიზაციას ნუ უყურებთ. ტყუილად არ ყავთ ეგ ესპანეთის ნაკრებში და ტყუილად არ ითამაშა ყველა თამაში. ტყუილად არ ყავდათ ეგ ბარსელონაშიც და ტყუილად არ წაუყარია გვარდიოლა სიტიში და ლუის ენრიკესაც არ უნდა ტყუილად რა. დიდი მწვრთნელები ტყუილად არ არჩევდნენ რა ამ კაცს. იმიტომ რომ ძალიან ბევრი სარგებელი მოაქვს მოედანზე. სავარაუდოდ დემბელე 2 იქნება ფერან ტორესი. ნახოთ. ხო, როდრი შევიდა. როდრი მაგას წურავს. ვის ფერან ტორესი? ფერან ტორესი ვერ მოიგებს წელს ოქროს. წელს რა. როდრი შევიდა იმ სიაში რა, ვისაც მოგებული აქვს სოფლიო ოქროსბურთი, ლიგა და კოპა ან ევროპის ჩემპიონატი. ისე როდრი გახდა საუკეთესო მოთამაშე და ეგ არის მოთამაშე გახდა, რომელიც 0 გოლით და 0 ასისტით ტურნირის საუკეთესო მოთამაშე გახდა. მე ეგ არ მიაჩნია სწორად, მაგრამ ის გერმანიის ვალი დაუბრუნეს ლეოს ეს. აჰა. 2014-ის. ანუ ხო, როდრი ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა საუკეთესო ფეხბურთელი იყო ესპანეთში და გვარდიოლამ თქვა ოქტომბერში რომ საუკეთესო როდრისო მსოფლიოზე ნახავთ აი რომ შევაო. ფორმაშიო და იგი იყო მაგისმა წინასწარმეტყველებებმა მე. ხო და იგი იყო მართლა საუკეთესო როდრი ნახეთ რა, ანუ ყველაზე ესეთი ოქროსბურთის მონგები როდრი იყო. ყველაზე გავლენიანი ფეხბურთელი და რაღაც, მაგრამ ნუ მე როდრის ჩემს არ ქონია ისეთი თამბეჭდა მსოფლიო როგორც ახლა მესის ქონდა, იმიტომ რომ ასაკი უნდა გაითვალისწინო მაინც. 39 წლის ასაკში ეგეც არ ელოდებოდი რა. 39 წლის ასაკში კი არა, ეგეთი რაღაც ვიღაცას რო ექნა 25 წლის ასაკში მაინც გამიკვირდებოდა. ხო, ძალიან ის იყო. ხო, მაგრამ იმან გააკეთა ორჯერ. იმან გააკეთა ორჯერ და აი წელს იყო გახსოვს მოიცა 19-ის 25-ის და 20-ის. იმედია არ ვწდები ძალიან ფერგიუსონმა თქვა თუ სწორად მახსოვს ზიდანზე. მითხარი და რომ მომენტს ათიხის მორი მომენტი ფერგიუსონი. აი ეკნა მესი და ათიხის მორი იყო. ათიხის მორია, იმიტომ რომ და სკამინე შემოდიოდა ერთი ლაუტა. ზოგადად რო აიღო ეგ ფეხბურთელებიც დამოუკიდებლად თავის კლუბებში რას წარმოადგენენ. გინდა ერთი გინდა მეორე.
ნაკრები. ნუ როდრი მესი გამოვაკელი ეგ არის იამალი. აი ეგრეს ვერ ვიტყვი, ახლა იქ რა. კუბარსი, ხო, კუბარსი ძალიან ნუ მაგარი. ეხლა ფაბიან რუისი. არის, იქით უფრო მეტი არის ეგეთი რა ადამიანები. არა, არგენტინაში ბევრად მეტია. არგენტინაში აი ცალკე აღებული ეს ფეხბურთელები. არც ერთი ხო თავის კლუბში არ არის გამორჩეული რაიმეთი. ანუ უბრალოდ იქ რომ მიდიან. თან ყველა წავიდა პრობლემური სეზონით, ვერ მაკალისტერს არ ქონდა ისეთი სეზონი, როგორც შარშა. სეზონი ქონდა. ენცო ფერნანდესი მე ძალიან მიყვარს ეგ და როგორ არა, ეხა იქნება რაღაც ახალი ეტაპი რა, მე არ მეჩნია რომ ეგ რაღაც რომ თავდება, რაღაცა იწყება, ხო? ეხა სულ კარგი ხადა არ გეწყება. არა, მე არ მგონია რომ ეგ რაღაც ისე ტრაგიკული ის იყოს, იმიტომ რომ არგენტინას უთამაშია მესის გარეშე. ნუ აი სკალონი ჯერ არ ვიცით, იმიტომ რომ სკალონი ეგ ჩემი მემორია რომ ეგ იყო ემოციური განცხადება. როცა თქვა რომ მე დეკემბრამდე ვიმუშაებ და მე წავალ, იმიტომ რომ გუშინ მაგალითად აღლომი როცა ქონდათ ძალიან ბედნიერი იყო და რაღაც და მან სკალონი ხამდეც თქვა კოპას მერე თქვა მეორე კოპას მერე რომ აი ხა წავალ და რაღაცა არის შანსი რომ გადაიფიქროს რა. იმიტომ რომ არგენტინა მითამაშა მაგალითად შესარჩევში 5 თამაში მესის გარეშე. და ბრაზილიას გადაუარეს. არგენტინის თაობაც ცოტა ურუგვაის მოუგეს. კი, თაობაც რა და პასი და მასთან. ხო, ნიკო პასი იქნება მასის ადგილას რა. იქნება. ნუ ანუ შევით აბა რა გაქვს მოლოდინი რომ მესის შეცვლის მეორე? არა, რა თქმა უნდა. ხო, ეგ არა, პროსტა. სხვა მესი ასე რომ იბადებოდეს მესი. დროი ხელთა უბრალოდ გაიცინა. სხვა ის იქნებოდა. თორე ნიკო პასი ძალიან განცხადებას რო შეხედავ რომ ლეო მესის ნიკო პასი ჩაანაცვლოს ასაცილო არის. ნუ იდეაში ახლა მის ზონაში ეგ თამაშობს და სათამაშო პროფილით ყველაზე უფრო ეგ გავს. და უბრალოდ მეცდარბი საგერ კიდე და ცაცია. ხო, ცაცია და ნუ იმ ზონაში თამაშობს და არტყმა პასი. ანუ სათამაშო პროფილით გავს. გასაგებია რომ ის დონე არაა, მაგრამ პასი პატარაა ჯერ ერთი. ნუ ახლა ის დონე არავინ არ ყოფილა სამაგიეროდ. არა, ბევრად უფრო გუნდური გახდება. და ანუ არგენტინას იმას ვამბობ რომ მოუგია მესის გარეშე და თან რთული თამაშები მოუგია. აი კოპას ფინალი, ბოლო კოპას ფინალში მესი დაიმტვრა და მის გარეშე მოუგეს კოლუმბიას. და კოლუმბია არაა ცუდი გუნდი. და რაღაც, ნუ ეს იქნება სხვა ისა ეტაპი და უბრალოდ თავარი არის რომ ეგ არის ესპანეთზე ვერ ვიტყვით, ეხლა შედიან მაგ ეტაპზე და ანუ თავარი არის რომ ესპანეთს აზრი არ აქვს. ვიღაცა იმიდან გადმოიყვანენ U16-დან მოთამაშეს და აყენებენ იამალის მაგივრად და რაღაცა კომენტატორი იამალის გვარს უარი თქვი, მაშინ მიხვდები რომ ის აკლია, იმიტომ რომ მაინც იგივესი თამაშებენ. აი აზრი არ აქვს. ხო, იამალს არ ქონია გამორჩეული მსოფლიო. არა, რისი თქვა მინდა რომ ამ არგენტინაზე რომ დავამთავრო, რომ თავარი არის რომ ესენი არ გაგრძელდეს ის იმიტომ რომ ამან ბოლოს მიიღო უკვე რელიგიური და რაღაცა ფსევდო თუ კვაზი რელიგიური მისახე რომ ეს არ უნდა წავიდეს რაღაც თვით დაკნინებაში რომ ის იყო ყველაფერი და მესის ხატები და ეკლესია ის იყო 99% და ჩვენ არაფერი არ ვიყავით ამას თუ არ წავა ნუ გუნდი გააგრძელებს შეულებრივად ცხოვრებას ახლა მესი გასაგებია რომ ვიცი მონუმენტური ფიგურა იყო და უკვე იმაზე მიდის ხო რომ ყველაზე დიდი სპორტსმენი არის თუ არა და აბა ჯორდანს ჯობია თუ ჯოკოვიჩ ჯობს თუ ვინ ჯობს სამაც შორის მაგრამ ნუ მესით არ დაწყებულ არგენტინული ფეხბურთი და არც მაგით დამთავრდება ხო იყო მანამდეც ისტორია და მერეც იქნება იმედია რაღაც მეც კი ცოტა გამიჩნდა კითხვა რომ მარადონასაც ხო არა ჯობა თქო მეც მარადონას დიდი ხანია ჯობა მარადონას ძალიან დიდი ხანია ჩემთვისაც აჯობა ხო ჩემთვის არ და აი გუნდი არ მათქვევინოთ ხა რომ მაგინო ყველა კომენტარებში რა აცი ჰაილაიტი არის ხელით გატანილი ბურთი და მეორე ჯარიმიდან და აი საუკუნის გოლი გამოუტოვე ხო ეგ ჯარიმა არის საუკუნის გოლი აი ჯარიმა და ეს რა ქვია მესიმაც მიბაძა და ხელით გაუტანა ხეტაფეს და ესპანიოლს და თუ ხეტაფეს გაუტანა მაინც ვერ გახდნენ ამ ჩემპიონები არა მესი მარადონაზე წინ არის მარტო ბიჭო ან მე 11 ფინალი აქვს მაგრამ მე მაინც იმიტომ ჯერ კიდევ თლად ვაოქროს ბურთი გავიგეთ რომ აქ დროს არასდროს მაგრამ ნუ რა მაინც არ ექნებოდა მარადონას რა არ ექნებოდა მაგრამ მე ხო ის ბევრჯერ მაქვს ნათქვამი რომ აი რადგან ჩავიდა რაღაც სოფელში და მოიგო ყველაზე არა მარადონა ძალიან საკულტო ფიგურაა ხა სერიას რო იგებ ფილმის გადაღება თუ გინდა მარადონას გადაიღებ ფილმს ხო და მაგიტო იღებდნენ მასზე და მარადონა სხვა ის კონდა კიდე აუგრა და რაღაც მაგრამ ეგ აურა ამანაც დააგროვა ბოლო პერსონაჟობა ის პერსონაჟობა უფრო გუნდმა დაუგროვა ნუ ხო არა რატო ეგრეს ვერი აი ნუ ეგ მაგაზე მე კიდე ცალკე იმდენი ადამიანისთვის მაქვს ეგ კითხვა ამ გადაცემის ფარგლებში დასმული რომ მე მაგაზე ცალკე ჩავწეროთ რა ოკეი კიდე რა გვაქვს შესაჯამებელი რაღაც ბოლო მეტია ეს ახალი ფორმატი იყო
რომელიც კიდე შეიცვლება, უკვე დადასტურდა. 68 გუნდიანი მსოფლიო გვაქვს. გიორგი გვაკლია დღეს გადაცემაში. და უკვე 64 გუნდი გილოცავ შემდეგ ჩემპიონატზე ჩვენი საყვარელი ნაკრები იქნება. ოღონდ იტალია არა საქართველო. და იტალია არ ვიცით ჯერ იქნება თუ არა. რაღაცა პეპი მიყვავს. ხო, გვარდიოლაზე მიდის, მალდინი შეხვდა თორმე და. რაღაც იმედები. შეხვდა კი არა, მე მგონი რაღაცა ერთი კვირა ხდება. ანუ მომდენო საფრთხეზე უკვე დიდია შანსი რომ ვიხილოთ. ანჩელოტი ხო იქნება, კლოპი, ზიდანი და შეიძლება გვარდიოლაც. იქნებ შუალედში მოურინიოც ხო, დავიდეს და აი მე უკვე ძალიან მაგარი იქნება. მე ანუ უკვე მიდის საუბრები და რაღაც, იმიტომ რომ რაღაც ისეთი ბემები არის რომ მესი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ არგენტინაში იქნება ერთი თამაში, რონალდოზეც იყო რომ შეიძლება იყოს, იმიტომ რომ პორტუგალია ხო არის თანამასპინძელი. რაღაცა, მაგრამ აი რაღაცა ცოტა გამიჭირდება ამის დაჯერება რა. დღეს მთელი გზა ვფიქრობ აი ეს ფრაზა ქართული შესატყვისი ვერ უპოვე რა, აი ინგლისური გამოთქმა ხო იცით over my dead body. აი აღარ გაუშვათ მესი ამ საფლიო გვეყოფა გავიგეთ. მეც არ მგონი უკვე დაამთავრა კარიერა. მე კოპაზეც არ მგონი რომ იქნება. არა, ესენი სულელები ხო არ არიან, იციან თავისი ლიმიტები და ის 45 წლის და ეს 43 წლის. დაანასაკია უკვე. ანუ ეგენი თავიანთ ნებაზე რომ მიმუშვა კიდე ითამაშებენ. ის იაპონელი ხო არ არიან 60 წლის საათზე. იმდენ რო თამაშობს. აუ არ მითხარ რომ მაგი იაპონელის სახელის გახსენებას ვცდილობ. ხო. არ მინდა. ვაიმე. FIFA-ს ვინც თამაშობს, ყველას ახსოვს. კარგი არა უშვებს. ისა, ავიც რაღაც შეჯამების იმაში, ხო, სამოგლეთ 64 გუნდი გვეყო იქნება და ოღონდ ჯერ არ ვიცით როგორ განაწილდება ისა. იქნება ევროპას კვოტები. ასეთი დამღლელი არ იქნება მომდენო მსოფლიო და არ მომდენო ნორმალურ სათამაშოებში იქნება. ნორმალურ ევროპელებისთვის ნორმალურ სათამაშო. დავიძინებთ, ეხლა არ გვეძინა. და ისე თვალები რომ დავხუჩე წამიღო ცოტა. ახლა ჩვენ უნდა წავიდეთ დასასრულისკენ, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ბევრი საქმე გვაქვს. კი. ხო და მადლობა უთხრათ კიდევ ერთხელ Blue Drops. რომ დაგვითმო ეს სივრცე. მადლობა ლუის, რომ დაგვეხმარა იმაში, რომ Blue Drops დაეთმო ეს სივრცე. მადლობა იმ ხალხს, ვინც ამ ვიდეოს განმავლობაში ისე რომ მხოლოდ ერთხელ გავახსენეთ და ლაიქა ვიდეო და გამოიწერა ჩვენი არხი. და წავედით მიხეილ მესხზე ჩვენ, ხო? რეზე არ გვეყოლება, მე და შენ წავედით მესხზე. ეგ არის. კომენტარებში გითხარით რა გამოგრჩა სოფლიოზე სათქმელი? სოფლიოზე მე მგონი რა. ნახევარფინალში ნაფინალს თორემ სოფლიოზე ხო ნახევარფინალში და ფინალში შეჯამებაზე და კიდე დაუშვებდით თუ არა რომ მესიმ კიდე ერთი სოფლიო ითამაშოს და კრისტიანოაც. მე არა. კარგი.